ბავშვების კატეგორია და პირველი კონკურსანტი. ნინო გვაჯავა. მე ვარ ნინო გვაჯავა, 14 წლის ფოთიდან. ერთ-ერთი აი საუკეთესო X ფაქტორი ხარ ამ პროექტში. ბებოს ძალიან გაუხარდა ჩემი წარმატებები. ბედნიერი იყო ძალიან. ჩემი ჭირიმე მე დედო გინათვალო შე. მეც ის მიხაროდა რომ მის ღიმილიან სახეს ვედავდე. როცა აქამდე მოვედი არ მინდა რომ რამეს დავნებდე და ბოლომდე მინდა რომ გავაგრძელო ჩემი არჩეული გზა. ეხეთ როგორ შევა? გიჟდები ნინოს, ესე მომწონს. აი მართლა გიჟდები. მე მომწონს ის, რომ ის არაჩვეულებრივად თავისუფალია სცენაზე და ორგანულად მოძრაობს. ძალიან მართალია იმ მოძრაობებში, რასაც აკეთებ. ნინო არის ძალიან ძალიან მაგარი გოგო. ყველაფრით ძალიან მაგარია. ენერგიით მაგარი გოგოა. ძალიან ძალიან მომწონს მე ნინო. ძალიან მომწონს მე ნინო ანრი. ნინო, სრულ ყოფილი ხარ ყველანაირი გაგებით, შენ ნამდვილად იმსახურებ არა მარტო ერთს, ოთხივე სკამს, მაგრამ ნუ სხვებსაც ჭირდებათ ის სკამები, ასე რომ ერთს უნდა დაჭერდე. ჩემს ათეულში არც ერთი ისეთი არტისტული ნატურა არ არის, როგორც ნინო. ნამღერით მე არ ვარ აღფოვანებული. თუმცა მის სასარგებლო შემიძლია თქვა, როდესაც ის აი რაღაც აემებს იწყებს, აი მანერას, მე როგორც არტისტი ვფუჭდები ეგრევე და ვექცევი მისი გავლენის ქვეშ. მოვიდა გადაწყვეტილების მიღების დრო. გამოიწერა ჩვენი არტი. ამისათვის დააჭირე გამოწერის ღილაკს.